ბევრი ადამიანი მიიჩნევს, რომ მოჭადრაკის ფიზიკური მომზადება არ სჭირდება. საჭიროა მხოლოდ გონების ვარჯიში და შემდგომ წარმატება ძმოლა. წარმოგიდგენთ ჭადრაკს როგორც ექსტრემალურ სპორტს, სადაც გონებრივზე არანაკლებ მნიშვნელოვანი ფიზიკური მზაობაა. თუ ჭადრაკი გიყვართ და რთული და საინტერესო გამოწვევები გიზიდავთ, ასევე ფიზიკური შესაძლებლობებით ხელს გიწყობთ, არსებობს რამდენიმე გზა, რომ ჭადრაკის თამაში უფრო რთული, ექსტრემალური და აზარტული გახადოთ. ჯერ კიდევ 1992 წელს ენკი ბილალის ერთ-ერთ ნოველაში ჭადრაკისა და კრივის გაერთიანების იდეა დაიბადა. თუმცა იდეას ხორცი 2003 წელს იეპე რუბინგმა შეასხა. სპორტის ამ სახეობა მალევე დაიმსახურა საზოგადოებაში დიდი მოწონება და მსოფლიოს უდიდეს ქვეყნებში, მათ შორის რუსეთში, გერმანიაში, ინგლისსა და ინდოეთში გავრცელდა. საჭადრაკო კრივის სრულად აერთიანებს როგორც კრივის, ასევე ჭადრაკის წესებს. იგი მოიცავს 11 რაუნდს, 6 ჭადრაკის, 5 კრივის. მონაწილეები პირველ რაუნდში ერთმანეთ ჭადრაკში უპირისპირდებიან, დროის კონტროლით 4 წუთი. შემდგომ რინგზე გადაინაცვლებენ და შერკინება 3 წუთს გასტანს. ასე მონაწილეობით გრძელდება ტურებს შორის 1 წუთიანი შესონებით. მონაწილეები დაფასდა სპეციალურ ყურსასმენებს ირგებენ, რათა გულშემატკივრების კარნახია, შეძახილები ვერ გაიგონ. მონაწილეს შეუძლია გამარჯვება მოიპოვოს როგორც რინგზე მოწინააღმდეგის დამარცხებით, ასევე მისი დაშამათებითაც. 11 რაუნდის შედეგად მოპოვებული ქულების დათვლით გამოვლინდება გამარჯვებული. თუ კრივსა და ჭადრაკში ასპარეზობა თანაბარი ქულები დასრულდა, გამარჯვებულის ტიტული შავი ფიგურებით მოასპარეზეს ენიჭება. მონაწილეების ფიდეს რეიტინგი მინიმუმ 1800-ს უნდა შეადგენდეს, რომ შეჯიბრებაში მონაწილეობა შეძლონ. ისინი წონის მიხედვით სხვადასხვა კატეგორიებში ნაწილდებიან. სპორტის ამ სახეობაში წარმატებულად იმართება როგორც ეროვნული, ასევე მსოფლიო ჩემპიონატები. წარმოიდგინეთ, რამდენად რთულია რინგზე დამღლელი ბრძოლის შემდგომ დაფასთან დინჯად დაჯდომა და მთელი ძალით გონების მოკლება. ეს მხოლოდ კარგი ფიზიკური მომზადების შედეგად მიიღწევა. შედარებით მსუბუქი, თუმცა არანაკლებ ექსტრემალური სპორტია წყალქვეშა ჭადრაკიც. სპორტის ეს სახეობა თანაბრად მოითხოვს როგორც გონებრივი, ასევე ფიზიკური შესაძლებლობების გამოვლენას. მაგნიტური დაფითა და ფიგურებით ჭადრაკის წყალქვეშ თამაში ეს ადამიანის გონებისა და ფილტვების გამოცდაა. იდეა 2012 წელს ამერიკელ დიდოსტატს ეიტან ილფელს დაიბადა. როგორც თავად ამბობს, სურდა ჭადრაკისთვის უფრო სპორტული სახე მიეცა და ფიზიკური ელემენტებიც დაერთო თან. შთაგონების წყაროს ლონდონში გამართული საჭადრაკო კრივის ჩემპიონატი წარმოადგენდა. წყალქვეშა ჭადრაკში მოთამაშეებს განსაზღვრული დროის კონტროლი არ აქვთ. სვლისთვის განკუთვნილ დროს მათივე ფილტვები აწესებს. მოთამაშეს შეუძლია წყალქვეშში იფიქროს მანამ, სანამ სუნთქვის შეკავებას შეძლებს. სვლის გაკეთების შემდგომ ამოყვინთავს და მხოლოდ მაშინ ეძლევა მოწინააღმდეგეს წყალქვეშ ჩაყვინთვის უფლება. ისინი სპეციალური მძიმე წონების დახმარებით სწრაფად ცდილობენ მსკერამდე ჩასვლას. ჭადრაკის ყველა წესი უცვლელია. ჩაოლებრივ ჭადრაკზე ბევრად რთული, იმიტომ არის, რომ მოთამაშეებს უწევთ წყალში საათობით არააქტიურ მდგომარეობაში ყოფნა, რაც მათ დაღალსა და შეციებას იწვევს. ისინი ცდილობენ, რაც შეიძლება სწრაფად ჩაყვინთონ და სვლა გააკეთონ, რათა მოწინააღმდეგეს კარგად ამოსუნთქვის საშუალება არ მისცენ. წყალქვეშა ჭადრაკი იმდენად მიმზიდველი აღმოჩნდა მოჭადრაკეებისთვის, რომ 2013 წლიდან ყოველი წლის აგვისტოში ლონდონში მსოფლიო ჩემპიონატიც იმართება, სადაც მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან სპეციალურად დამარჯიშავი მოჭადრაკეები მონაწილეობენ. ჩემპიონატი 5-6 მატჩს მოიცავს. ტურებს შორის შესონებისას მონაწილეები საუნაში თბებიან და ძალებს აღდგენენ. უკვე მეოთხე წელია რაიკო ვუიატოვიჩი ჩემპიონის ტიტულს ართმობს. სპორტის ეს ორი სახეობა დღემდე დიდი პოპულარობითა და მოწონებით სარგებლობს და კარგი საშუალებაა მათთვის, ვისაც ჭადრაკის დაფასთან საათობით ჯდომა უჭირს და დაგროვილ ენერგიას ვერაფერს უხერხებს. მარტივად სავარაუდოა, რომ უახლოეს მომავალში სპორტის სახეობათა ბევრი ასეთი ნაერთი შეიქმნება, რომელთა შორის ჭადრაკი ერთ-ერთი უცვლელი წევრი იქნება.